მოიგო ნიკი სლოუ. მე მოვიგე რაღაცებიცო. ოდე რატომ მოიგე ხე? ახსენე რატომ ახსენე? ა მე ახსნა მიწევს ხო რომ მოვიგე. ახსენე ბრატ. კაროშე ოპონენტს ურაძღებოთ ვერ დავტოვებ, იმიტომ რომ მაგ ბიჭმა გამაკვირვა ძალიან მართლა, მართლა გამაკვირვა. იბაზრა რაღაცეები, პრობლემები იყო ურში, მაყურებელსაც ესმოდა ცალსახაც. ყველაფერი და ნუ არტისტებს ხო გვესმოდა და გვესმოდა რა. პრობლემები იყო, თუმცა ეს ისეთი პრობლემები არ არის, რომელიც შემდგომ ივენთებზე არ გადაილახება და ეს მუდმივი პრობლემად არ ამგონია დარჩეს. გამოსწორებადი? გამოსწორებადია, ხო, რაღაცეების 6 ჯერ ბაზარი მომიწია. კონკრეტულად მესამე რაუნდის. სანამ არ თქვა ბოზიშვილი ვიყო გაასწორეთ ამ ეს. ხო რა, ბოლოს უკვე გავჭედა და მეც კი ვიბაზრებ როგორც არის თქო რა. ეგ არის და ეგ. თუმცა ჩემი აზრით, როცა მსგავსი სახის პროექტია, საუნდი უნდა იყოს პირველ რიგში, ან პროექტთან პრეტენზია კი არ მაქვს, პირიქით ბიჭები მაგარ სწავლობენ, ძალიან დიდი შრომა იდება ამ ყველაფერში. მაგრამ ალბათ ჩვენი ქვეყნის ბაზარია რა. თვითონ ქვეყანაში არ გვყავს ისეთი დონის სპეციალისტი, რა პროდუქციას ვითხოვთ რა ჩვენ იდეაში. ხო აზე ხარ, ანუ აგ ესეთი ის თემა არ ყოფილა რა, ესე მეწამებით თქვენ დაუჩი. ანუ რომელ ლაივზე გახსოვს, რომ აი სუპერ აპარატურა მდგარა და არტისტები სუპერ კომფორტში. საქართველოს თან, საქართველოს თან ესეთი თემა რო აი ესე სხვაგან არ გამოსულა და ვერ შევადგენ. არა, არა, აი სხვა არტისტების საუნდს გულისხმობ, თუნდაც ცნობილების რა. აი ვის ივენთებზეც ნამყოფი ხარ რა, ხოაზე ხარ. ჩამოყვანილი არტისტების თუნდაც რა. ანუ საუნდ სისტემა აქვს უსაპრობლემო იყო მგონია რა საქართველოში, მაგრამ იმ გზაზე ვართ, რომ ეს ყველაფერი გვარდება. როგორც მინიმუმ BPM ბეთლებმა ჩატარება მაინც დაიწყეს და ამან შედეგი გამოიღო და რაღაცა წინ და წინ მიდის რა ეს თემა და ანუ სწორ რელსებზე დგას ყველაფერი, მაგას ნიშნავს. აუ რამდენი ვიბაზრე რატომ ამბობთ? პოდკასტია ძმაო და თუ არ იბაზრე, აბა რა უნდა? და ახსენიო. ხო და ჩემო ოპონენტმა გამაკვირვა პირველ რიგში ეს ტექნიკურ საკითხებს შევეშვათ, მოდი. ოპონენტი ძალიან გამისწორდა, ოპონირება რო გამიწია პირველ რიგში, რა დავმალო და არ ვიცოდი ტიპის შესახებ არაფერი, ვაფშე არაფერი არ ვიცოდი და ეხ გარეგნულად რა შტაბეშტილებასაც მიტოვებ და ანუ არ მიტახასებ რა. ანუ არ ვიცნობ ტიპს რა და ერთი გარეგნობა ვიცი და სახელი და გვარი გიორგი თედიაშვილი. ტრეკები ხო უდებს? თუ არა? არა, არეთო, არეთო. ის პირველი იყო ჩანაწერი PVP-ის. ა, მესდამევასა მაგალად გამოვიდა. ის იყო პირველი. ერთი ტრეკი დევს და მერე დადო ტრეკი რა. და 101 პოდკასტი, ამის შემდეგი პოდკასტი იქნება თაიროსი. ჩემთან ჩაწერილია უკვე ეგ პოდკასტი. პატი ვისცემა მაგ ბიჭს ყველა ვარიანტში. ჩემთან. დალშე მე ჩემი თავი არ მომეწონა. მეტი შემეძლო გაცილებით, მეტი შემეძლო იმ თვალსაზრისით, რომ ტექსტს და იმას არ გულისხმობ რა, შესრულების მხრივ გაცილებით მეტი შემეძლო და ვერ და არ უქენი რაღაცა კონკრეტული მიზეზების გამო რა. თავის მართლებას ვერ დავიწყებ რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ რაღაცები ვერ ვქენი, რაც მინდოდა რომ კარგად მექნა რა. ეგ ადგილის და მომენტის თემაა ნალში ყველაფერი. ამაზე მე მოვჩა. მაშინ ნიკი სულოცავ. დაიხო. ო, ძალიან მაგარი გამოსვლას და ნახევარფინალში ხილვას. ო, არა, უეჭვა. ბიჭო, ეგ მაგ ხო, ეგ აღარც მაგ. მადლობა ნიკის მეგობრებო, დამინჯერეთ მოწინააღმდეგეს ესე არისფექტო არ არის მარტივი და არ არის აი სა რა კარგი ჟესტი იყო და მადლობა შენ დავი. ეგ აღარც მახსოვდა მართლა ჯიბრული ჟესტი. აა ხო არა ღირსია თან ახა ისეთი ეტაპი აქვს ისეთი ასაკი აქვს რომ ეს ყველაფერი ნაკლებად არის მის ცხოვრებაში უფრო რთულად მისაღებია ის რაღაცეები ახლა რაც ჭირდება მისთვის ვიდრე ჩვენთვის რა. ხო რა მეც ეგუთხარი რომ მეთქი აი ეს მიიღე მოგებათ იმიტომ რომ ესე ხუთ ტრეკებს ესე არ ჩუკნიან ესე მეტრაგის ჩასაწერად მაგის ასაკში ძალიან ბევრი თვალება და ძალიან ბევრი შრომა მიწევდა. რა სტუდია და ხო რა ნორმალურ სტუდიაში არ ჩემიშვებდნენ რა მაგ დროს. ბრავო ძმო, ბრავო, მართლა ბრავო და ეს ცუდად იქცეოდი მაგის. ხო და მაგას რატომ შეგვიყვა? აი შენ წელოდი ეგეც არ ველოდი, არ ველო გამაკვირვა, ძალიან ძალიან გამაკვირვა.
ბიჭო, ვიცოდით ხო, ვითომ მე წარმოგდინა მქონდა, მაგრამ აი მაგ გასვე წარმოვიდგენ. და აი ამ ნიჭმა რა, ეს ხმა რაც აქვს, ძმა ეს ხორხი როგორიც აქვს. საღო, საღო, კაი ბიჭია მართლა ზან რა. და ერთმა კაცმა თქვა, ნიკი მდნისაო, ის გამოიძახაო. მეორედ მოსლა იქნებაო, ლუციფერი გამოიძახა, ესეთი ხმა მოუშვაო და მაგაში დავითანხმები. Okay.